ჰიპოთეკარების მორიგი საპროტესტო აქცია ქობულეთში. საბანკო სესხით დაზარალებულები დღეს მუნიციპალიტეტის გამგეობაში შეიკრიბნენ და გამგებელთან სულხან ევგენიძესთან შეხვედრა მოითხოვეს. თუმცა გამგებელი ადგილზე არ იმყოფებოდა. ჰიპოთეკარების განცხადებით, ამ დრომდე მთავრობის დაპირება დაბალპროცენტიანი და გრძელვადიანი სესხის თაობაზე არ სრულდება. აქციის მონაწილეთა განცხადებით, ეს მათი ბოლო გამაფრთხილებელი აქცია იყო. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი ისინი საქართველოს მოქალაქეობაზე უარს იტყვიან. ჰიპოთეკარების მოთხოვნებს დღეს მუნიციპალიტეტის გამგეობიდან არავინ გამოხმაურებია. ჩვენ ვართ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის მსხვერპლი. იყო დაპირება, მაგრამ სამი წელი უკვე ხდება და ეს არაფერი არ ჩანს დახმარების მხრივ. ჩვენ ეხლა ვაყალიბებთ კავშირს ყველა იპოთეკართან საქართველოში, რათა გავერთიანდეთ და ალბათ გავაკეთებთ იმას, რომ ნახოთ ის ოპოზიციური პარტია, რომელთანაც დავდგებით გვერდით. მოვიდა 6,700,000 ლარი, რომელიც მოვიტანეთ ჩვენ ქობულეთელმა დაზარალებულმა მოსახლეობამ, მაგრამ ვის ჯიბეებში მიდის ეს თანხა არ ვიცი. ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩვენ ვერ ვაკმაყოფილებთ, თუ კი მექნება მე დიდი სასუმრო 24 ოთახი, საბილიარდო კორტები და ესეთი რაღაცა, მაშინ მე ჩვეულებრივ ბანკსაც მივმართავდი. ჩვენ ვართ დაზარალებული, რას ქვია? დაზარალებული იმას ქვია, რასაც გვპირდებოდა ჩვენ არჩილ ხაბაძე, რომ მოგვცემდა გრძელვადიან დაბალპროცენტიან სესხს, ეს სესხი დამტკიცდა, ჩვენ გვაქვს ჩანაწერები პირადად, რომ იქნება ეს სესხი 15%-იანი, 12%-ს გვიხდიდა სახელმწიფო და 3%-ს ჩვენ გადავიხდიდით სამი წლის განმავლობაში. აი ეს სესხების დარიგება დაიწყო, მაგრამ ჩვენ ქობულეთელი მოსახლეობა ვართ ისევ ისეთ დღეში.